ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში შიდა პარტიულ არჩევნებთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის შეხვედრა მიმდინარეობს. Კონკრეტული წინადადებების შესახებ უკვე ცნობილია, საბოლოო შეთავაზებები კი უახლოეს პერიოდში პოლიტიკურ საბჭოს წარადგინება. Როგორც ჯგუფის წევრები ამბობენ, სავარაუდოდ არჩევნების დანიშნვის შემდეგ კანდიდატებს საარჩევნო კამპანიისთვის 3-4 კვირა ექნებათ. Ამ პერიოდში პარტიამ უნდა უზრუნველყოს ნაციონალური მოძრაობის რესურსების თანაბარი გამოყენების შესაძლებლობა კანდიდატებისთვის. Ქეთინა დიბაიძე ელაპარაკა პარტიის წევრებს და ის განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. Am tot apucat să vorbesc naționalul imodrăvist de Europa, partidul central european și dar am din metodici de aici trebuie abia consultație bim tine stărm câte de bagant scade bebi, măsând a găsit rebitrom. Arci ne bicișat arabis, ces ert concret ult este a găsit rebit partidul de Europa șori să arabis și tânxme ba verxer xde ba amazgia dagiar be nertim xriule van xabeșulis. Xardam ce arabida meorem xriu nicameli este a namoz rebit orversi aziaris sau baris ertiesaris gia oba arci ne bici da Facebook chat Arebada მეორე ვერსია ეს არის ბლოკჩეინის სისტემით ჩატარება რაც გულისხმობს არჩევნების ხმისმიცემის და ხმისმიცემის ფარულობას ამ შემთხვევაში ნიკამელია და მისი თანამოაზრები მიიჩნევენ რომ ბლოკჩეინის სისტემით უნდა ჩატარდეს ნაციონალური მოძრაობის და პარტიული არჩევნები თუმცა ლევან ხაბეიშვილი და მისი პარტიული გუნდი ამბობს რომ ღია უნდა იყოს ეს პროცესი და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებთან ისევე როგორც პარტიისთვის დასამალი შიდა მიმდინარე პროცესები მათ შორის პოზიციები არ უნდა იყოს Cât nobili are sis rom, ert concret ulcese, rogoz githari, șetah beba, verhdeba, amitom, orivet ina da deba, gadava, uke, polițapcios forma, ci da, kmuh deba, kenci schrada, gamovlin deba, isce sirat, esitat, nu ce atardes, naționalul mozraoba și uahles momaval și arce, ne bidge robi tu snobi, arodis gai marti, ba polițapcio, da mi tu mete gege robi tu snobi, arce, ne bistari, hit bolut robi, zgan maloba și da sa hilde sa vara odotari, ga doci od da hoti decembris, periodi tumca, naționalul mozraoba, sa vrebi snațili, am boben rom, am troși, ფიზიკურად შეუძლებელი არის წესზე შეთანხმება პოლიციაბჭოს ჩატარება და არჩევნების თარიღის განსაზღვრა. Ნახოთ დღეს შესაძლოა უფრო მეტი დეტალი გაირკვეს ნაციონალურ მოძრაობაში, როგორც გითხარით, ამ ტუთებში იკრიბებიან პარტიის წევრები და კონსულტაციები განახლდება. Ეს სამუშაო ჯგუფი შეიქმნა სწორედ იმიტომ, რომ სხვადასხვა აზრით რო არსებობდეს, ყველა აზრი უნდა მოისმინოს და ამუშაოს და მერე შეიძლება იყოს ეს სამი ვარიანტი, ხუთი ვარიანტი და ეს სამი ხუთი ვარიანტი წარდგეს უკვე პოლიციაბჭოზე იმისთვის, რომ დამტკიცდეს. ამიტომ შიგნით რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ასთა სხვადასხვაობა. Მე გარეძალად ვთვლი ერთადერთ ძალას, ეს არის ქართული ოცნება. Და ის ძალა კიდე შეიძლება რომელიმე ოპოზიციური პარტია იყოს, რომელსაც კარგი სურვილი არ აქვს ნაციონალურ მოძრაობისთვის. Sua gare zala, tu erau isor miuicneu, dar rat cum unda am proces și unda iqos chartuli, qvela naționaluri mozraobis mkhardam cheri. Samușa ჯგუფის ფორმატში თარიღებზე ნამდვილად არ გვიმსჯელია, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი ფუნქცია. Ამაზე პოლიციაბჭომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. Შესაძლოა კონკრეტული პირები რაღაც ვადებსზე საუბრობენ. Მე ერთ შემიძლია გითხრათ, რომ ფორსირებულად ამ პროცესის წარმართვა არავისთვის არის მომგებიანი. Არავინ პარტიაში არ იქნება მომხრე იმის, რომ პარტია დასუსტდეს ამ პროცესებით პირიქით. Ეს არჩევნებიც არის კიდევ ერთი შესაძლებლობა იმის, რომ ვაჩვენოთ რეალურად რა არის დემოკრატია. Თუ ჩვენ სურვილი გვაქვს დავამარცხოთ ეს რეჟიმი, კონფიგურაციებში ძალიან ფრთხილები უნდა ვიყოთ. წინა პოზიციაზე ადამიანებს დაუშვათ, როგორც არის ვანუმერაბიშვილის ხოფნა, მე ვფიქრობ პრობლემაა ნაციონალური მოძრაობის. Მე რა თქმა უნდა ეხლა არ მისაუბრია, კომუნიკაციას არ მაქვს ეხლა. Მე ვისაუბრე გამომდინარე იქედან, რომ კითხვა გაჩნდა, რომ დაუშვათ ვანუმერაბიშვილმა თუ მოინდომა პარტიაში წინა პოზიციაზე ხოფნა. Ამ კითხვას გავეცი პასუხი და ამ კითხვასთან დაკავშირებით ჰქონდა ჩემი კონკრეტული პოზიცია, თორე რა თქმა უნდა არ ქონია მასთან არავითარი კომუნიკაცია. Არჩევნების წესზე კონსულტაციების პარალელურად თანაპარტიელებს შორის განხილვა საჯარო განხილვის პროცესის გრძელდება, ურთიერთბრალდებების პროცესი შეიძლება ითქვას, რომ გრძელდება ბოლო რამდენიმე დღეა, მაგალითად საჯაროდ არ გამოჩენილა მედიასთან ლევან ხაბეიშვილი და ასევე ნიკამელია პარტიის წევრი კანდიდატები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ თავარ კონკურენტებად ერთმანეთს განეხილავენ შიდა პარტიულ არჩევნებში. ახლა ისინი არ მონაწილეობენ
მონაწილეობენ ასევე კონსულტაციების პროცესში. Როგორც გითხარით, ამ თვეებში უნდა დაიწყოს ცენტრალურ ოფისში კონსულტაციები, აქ იკრიბებიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და მე შეგახსენებთ, რომ ამ კონსულტაციების გამოშექმნილ ჯგუფს ხელმძღვანელობს გია ბარამიძე, რომელიც ასევე მოსულია და შესაძლოა დღევანდელი შეხვედრის შემდეგ უფრო მეტი დეტალი გავიგოს, თქვათ დაახლოებით რა პერიოდში შეიძლება დაიგეგმოს შიდა პარტიული არჩევნები და მანამდე კი პოლიტსაბჭო სადაც უნდა გადაწყდეს არჩევნების ჩატარების წესი.